მოსწავლე ვალდებულია სკოლაში გამოცხადდეს სასწავლო გარემოსთან შესაბამისი სადა და ასაკთან შესაფერისი მოწესრიგებული ჩაცმულობით. დაუშვებელია იმგვარი სამოსის ტარება, რომელზეც გამოსახულია შეურაცხმყოფელი გამონათქვამი, ვულგარული სურათი ან კარიკატურა. მოსწავლისთვის აკრძალულია სკოლაში მოკლე შარვლის და ასევე ტოპის ტარება. ასევე არის ჩანიშვნა გაკეთებული გამომწვევ მაკიაჟზე და ეს არის ფრაგმენტი თბილისის კლასიკური გიმნაზიის, ანუ პირველი სკოლის შინაგანაწესიდან. სადაც წლევანდელი სასწავლო წლის დასაწყისში ეგრეთ წოდებული თავისუფალი ჩაცმულობა აიკრძალა. რატომ გახდა საჭირო აი ამ ჩანაწერის გაკეთება შინაგანაწესში და რამდენად შეიცვალა მოზარდების, განსაკუთრებით კი უფროს კლასელი ბავშვების ჩაცმულობა, ამ თემაზე ვისაუბრეთ ჩვენ დღეს სტუდიაში, თუმცა მანამდე, სანამ ამ თემას განვიხილავთ, მანამდე ძალიან საინტერესო არის, რომ გავითვალისწინოთ და გავიზიაროთ იმ მოსწავლეების აზრები, მოსაზრება და განწყობა, რომელსაც უშუალოდ ეხება ეს ცვლილება, რაც უკვე შინაგანაწესში არის შეტანილი. როგორც გაჩვენეთ, ჩვენ გულისხმობთ პირველი სკოლის, ანუ თბილისის კლასიკური გიმნაზიის უფროს კლასელებს. ჩვენ გვაქვს მომზადებული ქუჩის გამოკითხვა ჩვენმა ჟურნალისტმა ნუცა მამულაშვილმა გუშინდელი დღეს სწორედ მოსწავლეებთან ერთად გაატარა, იმისთვის რომ გაერკვია განწყობა, თუ რა დამოკიდებულება აქვთ უშუალოდ ბავშვებს თავისუფალი სტილის ჩაცმულობის შეზღუდვასთან დაკავშირებით, ეთანხმებიან ამ ყველაფერს თუ არა. ჩვენ ახლა მოვისმენთ ვიდეოს, ხოლო ვიდეოს შემდეგ უკვე სტუდიაში შემოგვიერთდებიან სკოლის დირექტორი და მე-12 კლასელი გოგონა, რომელთან ერთადაც ვიმსჯელებთ რამდენად არის საჭირო სამოსის შეზღუდვა და რამდენად არის უკვე გადაჭარბებული ზღვარს გადასული ჩაცმულობა დაფიქსირებული თბილისში, ჩვენს ირგვლივ და კონკრეტულად თბილისის კლასიკურ გიმნაზიაში. ვნახოთ ვიდეო. ეთანხმები თუ არა სკოლაში დრესკოდის შემოღებას და თუ არა რატომ? არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ან როგორც გვინდა ისე უნდა ჩავიცვათ, იმიტომ რომ ამბობენ რომ ბიჭებს იწვევს თქვენი ასეთ ჩაცმულობა, არაფერს არ იწვევს, არ სწავლაში ხელს არ უშლის და თან ანუ სკოლაში თუ არ ჩავიცეთ ის რაც მოგწონს, სკოლიდან რომ წავალთ იმის დრო არ გვაქვს რომ გამოვიცვალოთ და როგორც გვინდა ისე გვეცვას. მოტკეცილი რაც არის, არ ჩაიცოთ, გამომწვევი არისო. მაგასიდან არ ვეთანხმები. არ უნდა იყოს რაიმე პრობლემა მაგალითად, რომ გამოიჩინო მხარი ელემენტარული. ის როგორ უნდა ისე და ჩაიცვას და არ უნდა იკძალებოდეს. ჩემს ერთ უფრო ფორმების შემოღება ვიდრე დრესკოდი. ზოგადად ადამიანი თავისუფალი უნდა იყოს თავის სტილში და ვფიქრობ, რომ არც არავინ დაიმორჩილება ამ წესებს. ბავშვს არ უნდა იცვეს ისე გამომწვევად, რომ სხვის ყურადღება განსაკუთრებით ტანსაცმელმა მიიქციოს. მე ვეთანხმები, იმიტომ რომ ზოგიერთის ჩაცმულობა მეც არ მომწონს. რას არ ეთანხმები კონკრეტულად, რის აკრძალვა? აი სკოლაში რა ტოპების ჩაცმა არ შეგვიძლია გოგოებს. ცოტა გრძელი თუ არის ტოპი, ჩემი აზრით შეიძლება. არა, მე არ ეთანხმები. შორტის ჩაცმა მინდა და იმიტომ ვერ ვიცი მე. ყველას თავისი უფლება აქვს და ყველას ის უნდა იცოს რაც უნდა. არ ვამართლებ არანაირად, იმიტომ რომ ჩემი აზრით დრესკოდი და ზოგადად ტანსმელი არის ჩვენ ხელა ბავშვებისთვის თავის გამოხატვის შესაძლებლობა. თან არის რაღაც უარი, მაგრამ არ ამგონია რომ დიდად მოწაფეები ამ ზღვარს ცდებოდნენ. ახლა კი გავაგრძელოთ საუბარი ჩვენ სტუმრებთან ერთად, ბავშვების მოსაზრებები გავიგეთ და ძალიან საინტერესო თავად სკოლის დირექტორი და მე-12 კლასელი გოგონა რას ფიქრობენ ამ ყველაფერზე. სტუდიაში ვთხოვთ თამარ კაპანაძეს, რომელიც თბილისის კლასიკური გიმნაზიის დირექტორი და კარინა ოსიპოს, რომელიც არის მე-12 კლასელი, ანუ პარალელურად აბიტურიენტი და არ ვიცი რამდენად ძალიან ამას ჩაცმაზე ფიქრისთვის ამ შემთხვევაში, მაგრამ საინტერესო მისი მოსაზრებაც. მოგესალმებით, გამარჯობა. თამარ, რატო გახდა საჭირო რომ კონკრეტულად კანონის ენით დაწყებულიყო საუბარი ბავშვებთან და დაწერილიყო კონკრეტული შეზღუდვა, ის იქნება ეს ტოპი, გამომწვევი ტანსაცმელი, ზედმეტად ვულგარული მაკიაჟი თუ მოკლედ შარვალი, რომელიც ბიჭებსაც აწუხებს ხოთა შეიძლება. ტელემაყურებელს წარმოუდგინეთ მარიკა თქვენ, ჩვენი ჩანაწერი, რომ შინაგანაწესში გვაქვს მითითებული, რომ მოსწავლე და მასწავლებელი სკოლაში უნდა ცხადდებოდეს სადა მოწესრიგებული მასწავლებლისა და მოსწავლისათვის შესაბამისი იერსახით. მიუხედავად ამისა, გასულ სასწავლო წელს ძალიან იმატა შემთხვევებმა, როდესაც მოსწავლეები ცხადდებოდნენ ზედმეტად თამამიან. აი რა იგულისხმება ზედმეტად თამამში? კი ბატონო, იგულისხმება ზედმეტად მოკლე ტოპი, ძალიან მოკლე შორტი. და ამას ვამბობ, რომ ესე გასულ სასწავლო წელს ამის ძალიან ბევრი შემთხვევა ჰქონდა, რომ მეორე კლასის მოსწავლე. კი ბატონო, სხვა შორ ძალიან კარგი კითხვა, ეს უფრო მეტად ეხება მე-8, მე-9 კლასის მოსწავლეებს, საშუალო საფეხურის მოსწავლეებთან ნაკლებად შეიმჩნეოდა მსგავსი ტიპის ფაქტები, ამიტომ ჩვენ დავიწყეთ მსჯელობა მოსწავლეებთან ერთად, რა თქმა უნდა, იმაზე, რომ განგვემარტა, რას გულისხმობს სადა და მოწესრიგებული ჩაცმულობა, ან თუნდაც მძიმე
მაკიაჟი და აგერ უკვე 6 თვეა, ჯერჯერობით არ შეგვიტანია ეს ცვლილება, უბრალოდ დავაკონკრეტეთ სიტყვიერად მოსწავლეებთან და მშობლებთან საუბრის დროს, რომ იკრძა შეზღუდულია ძალიან მოკლე ტოპისა და შორტის ჩაცმა სკოლაში, ასევე ისეთი ტანის ამოსის, რომელსაც აქვს დატანილი შეურაცხყოფილი. შეზღუდულია, აი რას ნიშნავს? თქვათ, მაინც გამოცხადდა მოსწავლე ასეთი ფორმით, ხო? კი ბატონო. შემდეგ რა ხდება? იქონიებს ეს გავლენას ნიშანზე, რაღაც გაფრთხილება ექნება? აჰა, რა თქმა უნდა. აკადემიურ მოსწრებაზე ეს ვერანაირად ვერ იქონიებს გავლენას და ჩვენი მიზანიც და დანიშნულებაც ის არის, რომ მოსწავლე ლებს აუხსნათ რატომ ვზღუდავთ, თქვათ, თავისუფლად ჩაცმის პირობებში, რატომ ვზღუდავთ კონკრეტულად აი ამ ნაწილს, რომ თქვათ, მას არ უჩანდეს შიშველი სხეულის ნაწილი აკადემიურ გარემოში. მაგრამ თუ მოვიდა მაინც, კი ბატონო, თუ ასეთ ჩაცმული მოსწავლე მოვიდა და მაინც არის, მიუხედავად იმისა, რომ მინდა ვთქვა, რომ აი ამ 6 თვის საუბრების შემდეგ მშობლებთან და მოსწავლეებთან შემთხვევები შემცირდა, ჩვენ მათ ვაძლევთ სიტყვიერ რეკომენდაციას და ვესაუბრებით, საკმაოდ სხვა თუ დიდი ხნის პირობებში ვესაუბრებით, რატომ ვფიქრობთ, რომ ეს არის სწორი და თუნდაც თქვათ ის ცვლილება, რომელიც თქვენ თქვით, რომელიც კრძალავს მოკლე ტოპს, მოკლე შორტს, ეს აუცილებლად მიღებული იქნება მოსწავლეთა და მშობელთა წარმომადგენლებთან ერთად. ყველაზე მეტად ბავშვების მხრიდან გაღიზიანება და ესეთი წინააღმდეგობა გამოიწვია განმარტებამ, რომ ბიჭებისთვის ეს არის გამომწვევი. და აი ამაზე აქვს ყველაზე დიდად პროტესტი, რომ ჩვენი ჩაცმულობა რატომ უნდა განეხილებოდეს ბიჭების თვალსაზრისით და საერთოდ რატო განიხილება ბიჭების აზრი უფრო მეტად ვიდრე ჩვენი ჩაცმა. აი აქ გვითხარით რა ხდება. ამ შემთხვევაში ბავშვებს მე ვეთანხმები, იმიტომ რომ ჩვენი დანიშნულება არის ის, რომ სწორად მივაწყდოთ მოზარდ თაობას სათქმელი. ჩვენ არ ვკრძალავთ მოკლე ტოპს იმისთვის, რომ თქვათ ბიჭის ყურადღების კონცენტრაცია არ იყოს გადატანილი გამღიზიანებელზე. არამძდა ეს არ არის არგუმენტი. მე რადგან ბავშვები ამას ამბობენ, შეიძლება რომელიმე მოზარდმა ან მასწავლებელმა მსგავსად აუხსნა. ამას ვამბობ, რომ ჩემთვის რა თქმა უნდა ეს არ არის მისაღები, არა ბავშვებო, ჩვენ ამის გამო არ ვზღუდავთ თქვენ აი ამ გარკვეულ შეზღუდვას ამის გამო არ ვაწესებთ, არამედ ვაწესებთ იმიტომ, რომ თქვენ განასხვავოთ აკადემიური გარემო არაფორმალური გარემოსაგან. იყოთ შემოქმედებითები, განსხვავებულად ჩაიცვათ სხვადასხვა გარემოში და საქმიანი მიდგომა გქონდეთ და ორგანიზაციულ კულტურას, რომელიც დღესდღეობით სკოლაში არის, ცეთ პატივი. კარინას ვკითხოთ ახლა თუ შეიძლება. კარინა, თქვენ ხართ 12 კლასში. მე არ ვიცი თქვენ რომელ პოზიციაზე ხართ, ეთანხმებით ამ გადაწყვეტილებას თუ არ ეთანხმებით, მაგრამ ზოგადად თქვენი თანატოლების განწყობა როგორია და მართლა რამდენად თვალშისაცემია ეს ჩაცმულობა? ჩემს სამეგრობოში ძალიან ბევრი ადამიანი ემხრობა ამ გადაწყვეტილებას. დრესკოდი არ არის უნიფორმა, ანუ ადამიანს არ ეკარგება. კი, იმიტომ რომ რაღაცა წესები და ჩარჩოები უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ სკოლა ასეთი დაწესებულება არის. და კლასელებს შორის გაქვთ კონფლიქტი სხვადასხვა აზრზე, ვინც ხართ? ჩვენ როგორც უკვე ხოლმე თამარმა ახსენა, საშუალო საფეხურის მასწავლებლები ვართ, ჩვენში ეს არ არის ესეც იმდენად დიდი პროტესტი და უფრო მე-7 მე-8 კლასელებს უნდა დროეცვა. თვით გამოხატვის შესაძლებლობა სავარაუდოდ მათთვის, თუმცა ამას არც უკრძალავთ. მაგრამ ნახეთ მოსწავლეების თავარი არგუმენტი ეს სკოლა არის ჩვენი გარემო, ჩვენი ცხოვრება და ჩვენი სოციუმი და თუ სკოლაში არ ჩავიცვით ისე როგორც გვინდა, აბა საწამდეთ. მარიკა, დააფიქსირე შენი პოზიცია. შენ რომელს უჭერ ხარ? არა, მე არც არ უჭერ ხარს. მე ზოგადად ფორმების მოყვარული ვარ, მაგრამ ეხა ფორმებს არიღებენ ჯერ სკოლაში, მაგრამ მე ეს მაინტერესებს. აი, მართლა ესეა, რომ თქვენთვის ეს სკოლის სოციუმი არის ყველაზე მნიშვნელოვანი პლატფორმა და იქ უნდა გამოხატოთ თავი ჩაცმით და ყველაფრით. კი, მაგრამ ჩვენი თავის გამოხატვა შეიძლება ამ ჩარჩოების ფარგლშიც, იმიტომ რომ ეს დრესკოდი მხოლოდ შემოსაზღვრავს, ძალიან დიდ ასპარეს გვიტოვებს. მაგალითად, მე ყოველდღევით ვთქვი თავისუფლად, არ არის აუცილებელი, რომ რაღაცა განსაკუთრებული ტანსაცმელი მეცვას, რომ ჩემი თავი გამოვხატო უბრალოდ.
ხო და სკოლა რა თქმა უნდა ძალიან დიდ როლს თამაშობს ჩვენ ცხოვრებაში, მაგრამ თანამედროვე ახალგაზრდების ცხოვრება იმდენად მრავალფეროვანია, იმდენად სოციალიზირებულები ვართ და დიდი რაოდენობის კლასგარეშე აქტიობა გვაქვს, რომ უამრავი ადგილი, ხო, უამრავი ადგილია, სადაც შეგვიძლია კონკრეტულ დისტანსაც მელი ჩავიცოთ, თუ ეს ძალიან გვინდა. სკოლას გააჩნია თავისი წესები და თუ ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ვიყოთ ამ სკოლის მოსწავლე, მაშინ ჩვენ უნდა ვცეთ პატივი წესებს და უნდა დავემორჩილოთ. ამ შემთხვევაში გავიდა ეს შეზღუდვა რაღაც ფორმით. ბოდიში ნიკოლოს ერთმა თქვა, რომ მოკლე შარვალზე ჰქონდა განსაკუთრებული აქცენტი ბიჩს, ისე რომ არ გამოვიდეს, რომ ხოლოს თქვა გოგოებს მიეცით თქვენ ეს გაფრთხილება ან რეკომენდაცია. მე მინახავს სასკოლო გარემოში ბიჩის მოკლე შორტით, მუხ არ სტოპით, მუხთან დგომი შორტის შესაძლებლობა, ჩაცმის შესაძლებლობა გოგონასაც აქვს და ვაშსაც. აქ ლაპარაკი არის აი აქამდე შორტზე. დიახ, რა თქმა უნდა, არის აქამდე შორტზე. მე მშობლის რეაქცია თქვენ კარგად მიყავთ საუბრის სტილი, რომ მარიკას ათქვევინოთ და დამოკიდებულება და მე სხვა შორის გრძნობ ძალიან მშობელთა მხარდაჭერას ამ მიმართულებით. ძალიან მშობლები მომხრე არიან? კი, ძალიან ამოგვიდგნენ გვერდში, იმიტომ რომ ჩვენ ამ საზღურებს გარკვეულწილად ვაწესებთ მათი შვილების გამო, რომ მე შევეჩვიო დავემორჩილო წეს გარკვეულ დისციპლინას, მოწესრიგებულობას და ეს შემდგომში აჩენს, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობის გრძნობას, რაც მომავალ პროფესიულ საქმიანობაში მე მეხმარება და სკოლა ის ადგილია, რომ აი ეს ხვარი დააწესოს. და ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე ფორმალური გარემო და რა არაფორმალური. აი ამას წინათ რამდენიმე მოსწავლე დავიბარე და ვესაუბრებოდი ზუსტად ამასთან მიმართებაში, რომ ვთხოვე ოპონირება გაეწიათ ჩემთვის და ვუთხარი, რომ აი თქვათ, აი როგორ ფიქრობთ, მე თუ საზღვაო კოსტუმის ნაცვლად სანაპიროზე საღამოს კაბით გამოცხადდები ხო მე იქნება ეს შეუსაბამო. უმე რა თქმა უნდა, კიო და აი სწორედ ამაზეა საუბარი, არა თავისუფლად ჩაზმის შეზღუდვაზე, არამედ ცირე შეუსაბამო. ეხა ნახეთ, მე მგონია რომ აქ უნდა იყოს 4 წერტილი: სკოლა, ბავშვი, ფსიქოლოგი და მშობელი. მშობელი და ფსიქოლოგი. ამ შემთხვევაში ეხა ნახეთ, მე როცა ვარ მშობელი, მე მომინდება რომ ჩემს სკოლაში ეს რეგულაცია იყოს აუცილებლად და იმაზე რაღაც ფორმაში ჩდებოდეს. შეიძლება ყველას ვერ მოთხოვოს კერძო საჯარო სკოლაში ფორმის ჩაცმა, მაგრამ აი ხა არის მაგალითი, სადაც გამოვიდა ქალიშვილები მარიკასი ორივე და თქვა რომ ჩვენ გვინდა რომ გვეცვას ტოპი. დირექტორი ამბობს და სკოლა რომ არა. რას ამბობს შობელი მარიკა ბაკურაძე? გისმენთ? არა, თუ ჩემზე არის პასუხი ამ შემთხვევაში რომ გავცდეთ გადაცემის ფარგლებს, ჩემთვის მართლა მოსახერხებელია ფორმა, როგორც ყველაზე კომფორტული გამოსავალი, იმიტომ რომ ფორმა აქვს და ამაზე აღარ დავა. მაგრამ ნახე რა შესაქმე, ჩვენ ამ თემას დღეს ვაკეთებთ, იმიტომ რომ თბილის კლასიკური გიმნაზია თავის ისტორიიდან და თავისი რეპუტაციიდან გამომდინარე რაღაცა მაგალითის მიმცემია. თუ თქვათ თქვენთან გადაწყდა ეს, ესე იგი ნიშნავს ეს პრობლემა ჩანს საზოგადოდ და შეიძლება სხვა სკოლებმაც მოგვაწონ. და სხვათა შორის ჩვენ თქვენთან ერთად არერთხელ გვისაუბრია სტუდიაში თქვენს TikTok ვიდეოებზე და ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ეს ნახოთ, რომ თქვათ როგორ თანამედროვე დირექტორია, რომელიც ყველანაირად ხარს უბავს ბავშვებს წამოწყებებში და თქვათ არც TikTok-ი უკვირს და არაფერი და უცებ იგივე დირექტორი ესეთ მკვეთრ ნაბიჯს დგას და შეზღუდვას აწესებს და შეიძლება სხვა სკოლებმა მიიღოს. მაინც გაურბიხარ შეკითხვას. მე მაინტერესებს შენი მშობლის პოზიცია, მართლა მაინტერესებს. შენი მშობლის პოზიცია სკოლასა და შვილთან შუაში. მე დისციპლინის მომხრე ვარ და უარესისაც ფორმისაც ამას გეუბნები, მაგრამ დისციპლინა. მაგრამ მე მაინტერესებს თქვენი რადიკალური ნაბიჯი თუ იმოქმედებს სხვა სკოლებზე, ალბათ გავლენას მისცემს და რამდენად სწორად მიდის ეს ყველაფერი, როგორ ფიქრობთ, რამდენად იყო საჭირო ესეთი მკვეთრი გადაწყვეტილების მიღება? ესეთ რა ზოგადად არ ვეთანხმები იმას, რომ ერთ მერცხალს გაზაფხულის მოყვანა არ შეძლია, მაინც შეიძლება რა თქმა უნდა გარკვეულად ფლაგმანი გახდე და თქვათ სარეკომენდაციო ხასიათის იყოს შენი ქცევა და იგივე ჩვენს ეს პირველ გიმნაზიაზეა საუბარი. კი, რა თქმა უნდა, გაგვიზიარებია სხვა ძალიან კარგი სკოლებისაგან გამოცდილება და ამ თანამედროვეობასთან მიმართებაში გეტყვით იმას, რომ თავისუფლება არის ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა და აი აქ მაინც მიუხედავთ იმისა, რომ თანამედროვეც ვარ, თავისუფალი, ვესაუბრები მოსწავლეებს დაუბრკოლებლად შეუძლიათ აზრის გამოხატვა ჩემთან, მაინც ვეუბნები მათ, რომ თავისუფლება ძალიან კარგია და აი ამ თავისუფლებაში ჩვენ თვითონ
თვითონ უნდა მოვაწესრიგოთ ჩვენს გარშემო გარემო, ისე რომ ეთიკურ ზღვარს არ გავცდეთ. მე მომწონს ერთი სიტყვა, რომელიც დირექტორმა ბრძანა: შეზღუდული. ანუ შენ ამის გამო არ სკოლიდან გაგაგდები, ნეკაბაც არ ნიშა არაფერი. უბრალოდ აი რაღაცა უმრავლესობისკენ გადაიხრებიან ის ადამიანები, რომლებსაც ხანდახან და რა არის ეს დალოცვა 5 სანტიმეტრი ჩამოცდიმო. სხვათაშორის თქვენ შულთან მიმართებაშიც აცვია ჯერაც კი მოკლე ტოპი, თუმცა სასკოლო გარემოში მას ყოველთვის აქვს პერანგი, რომელიც აქვს. ვინ აკონტროლებს? მასწავლებელი, მანდატური, ადმინისტრაცია თუ რანაირად ხდება მონიტორინგი, ვინ რა ჩაიცვა დღეს? კი ბატონო, ჩვენ რა თქმა უნდა კლასის დამრიგებელი და სპეციალურად ამ მიზნით გამოყოფილი დირექტორის მოადგილე აღმზრდელობის დარგში, რომელიც ნამდვილად სასკოლო პერიოდში მისთვისაც არაფერი გამოეპარება და მე საუბრობს რა თქმა უნდა ამ ბავშვებთან. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ეს არ არის კატეგორიული ტონი ჩვენ ამ 6 თვის განმავლობაში, აი დამეთანხმება ალბათ კარინა, რომ საუბრობთ მათთან, რომ რატომ უნდა დავიცვათ მსგავსი წესი და ჩაცმის სტილი სასკოლო გარემოში. რას გვაძლევს ეს კარინა? გვიპასუხე და შევაჯამოთ. რატომ უნდა დავიცვათ დისციპლინა, წესი და რას ვიღებთ საბოლოო ჯამში? როდესაც ჩვენ ვართ სკოლის მოსწორე და ამ შემთხვევაში თბილისის კლასიკური გიმნაზიის მოსწორე, ჩვენ ვართ ამ სკოლის სახე და ამიტომ სკოლას ერთგვარად აქვს უფლება, რომ რაღაცნაირად დაარეგულიროს ჩვენი ეს წარმოსადეგი გარეგნობა, იმიტომ რომ ჩვენ ამ სკოლას ვასახელებთ და საზოგადოებაში წარმოვადგენთ. ამიტომ ჩემი აზრით სკოლას გარკვეულწილად აქვს უფლება, რომ რაღაცა საზღვარი მაინც დააწესოს. სკოლის კედლებში რა თქმა უნდა, ორ საათში პირადად მოსწავლეს რას აძლევს ეს? პირადად მოსწავლეს მარიკ პასუხისმგებლობის გრძნობას და აჩვევს დისციპლინას, რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულად ამ ასაკშიც. და ასწავლის იმას, რომ დაწესებულებებშიც, უნივერსიტეტში. ხადია, ხო, და ასწავლის, რომ რაღაც კანონს უნდა დაემორჩილო. აქ ეს კანონია, აი იქ ის კანონია. ხეში ასია, ეზოში. სხვაგვარად კარგ მოქალაქეთ ვერ ჩამოყალიბდები. კანონ მორჩილება იწრება ელემენტარულ ტოპის დაგრძელებით. თუმცა მორჩილებას მაინც ამ შემთხვევაში ალბათ არ გაუსვამდით. ხო, წესის და ამის გამო არ საუბრობ დათემაზე. მე ბატონში გვინდა რომ ვსაუბროთ მოსწავლეებს, იმიტომ რომ მე შედეგს მიიღებ. ძალიან საინტერესოა სხვა სკოლები თუ აიტაცებენ თქვენს ინიციატივას და თუ გახდება მართლა თქვენი გადაწყვეტილება რაღაცა ინტერესით ბიძგის მიმცემი, რომ სხვაგანაც გაკონტროლდეს იგივენაირად და საერთო ჯამში შეიცვალოს საერთო სურათ. დიდი მადლობა თქვენს სტუმრობისთვის. თამარ კაპანაძე, თბილისის კლასიკური გიმნაზიის დირექტორი და კარინა ოსიპოვი, მე-12 კლასელიც, რომელსაც წარმატებას უსურვებ წლევანდელ წელს აბიტურიენტობაში და წარმატება თქვენ ყველა ახალ საინტერესო ინიციატივაში. მადლობა. ჩვენ რეკლამის შემდეგ შევხვდებით ერთმანეთს და გველოდეთ დროებით.